მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო და არხი სტუმრებო, ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე, მცენარეების, ყვავილების და განსაკუთრებით ორქიდეების მოყვარულთა არხი და დღეს ჩვენ ასე რომ ვთქვათ, სტუმრად ვიმყოფებით ძალიან საოცარ ორქიდეა ვანდასთან. ვარღვევ ჩემს ტრადიციას, რაც გამოიხატება იმაში, რომ ორქიდეა ახალი მცენარე, რომელიც ჩემთან ხვდება, რაღაც გარკვეული დრო იმყოფება კაცრი დაკვირვებისა და მეთვალყურეობის ქვეშ, გადის ადაპტაციას, ვეგუებით ერთმანეთს, მეც ვსწავლობ მის მოვლაპატრონობას და როდესაც უკვე რაღაც გარკვეულ შედეგს ღებულობ, ვიწყებ ვიდეოების ჩაწერას. მოკლედ, ეს ტრადიცია მინდა დავარღვიო, იმიტომ რომ ვეღარ ვითმენ, მინდა წარმოგიდგინოთ და გაგაცნოთ ეს უმშვენიერესი ორქიდეა, რომელიც უკვე ჩემთან ბინადრობს, აგერ უკვე ერთი თვეა. როგორც გითხარით, ეს არის ორქიდეა ვანდა, ძალიან განსხვავებული ვიზუალით. Ну, არც თუ ისე პოპულარული საქართველოში, მაგრამ ძალიან ძალიან საყვარელი. ეხლა ვეცდები, რომ შორიდან წარმოგიდგინოთ რა ფორმაშია. როგორც ხედავთ, არის კილაში და დიახ, ჩემო მეგობრებო, ეს არის ორქიდეა, რომელსაც არ სჭირდება გრუნტში ჩარგვა და შემდეგ უკვე მოიშველიებ სლაიდ შოუს, წარმოგიდგენთ ვანდას თავისი მთელი მშვენები და გაგაცნობთ თუ რა მოვლენა ორქიდეა ვანდა. მაგრამ სანამ გადავიდოდეთ სლაიდ შოუზე, არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ეს არხი და პლუს ამას ესტუმრეთ ქართულენოვან ძალიან კარგ საიტს ყვავილებიჯი, სადაც ასევე თქვენ ნახავთ ინფორმაციას ვანდას შესახებ ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში. მაშასე გადავედით სლაიდ შოუზე. ბუნებამ შეძლო და ამ სცენარში გააკეთა საოცარი სინთეზი სინაზის, სილამაზის და გარკვეული ბრუტალურობის. ვანდა სანსკრიტული სიტყვაა და ეს სახელი ინდოელებმა შეარქვეს ამ ორქიდეას და გასაგებია, რომ მისი სამშობლო არის ინდოეთი, ჩინეთი, წინა აზია, ფილიპინები და ჩრდილოეთ ავსტრალია. საინტერესო ვიზუალი აქვს ვანდას. სიგრძეში შეიძლება მიაღწიოს 1 მეტრ სიმაღლეს. ფოთლები აქვს ორივე მხარეს ზომიერად განაწილებული, საკმაოდ მყარი, ტყავისებური, მწვანე, მუქი მწვანე ფოთლები. და რაც შეეხება ფესვებს, ფესვებიც აქვს საკმაოდ მყარი, ძლიერი და მისი ფესვები დაფარულია საკმაოდ სქელი ფენის მყარი უჯრედებით, რომლებიც იცავენ ამ ფესვებს, პლუს ამას ითვისებენ საკვებ ნივთიერებას და დენს. ვანდას შეუძლია იყვავილოს რამდენჯერმე წელიწადში და მისი ყვავილები შეიძლება დახუნძლული იყოს 2-დან 15 ყვავილამდე. სხვადასხვა დიამეტრის ყვავილი შეიძლება ჰქონდეს და მათ შორის ძალიან დიდიც და ამბობენ, რომ ზოგიერთი სახეობის ყვავილი 15 სანტიმეტრსაც კი აღწევს დიამეტრში. შეფერილობაც მრავალფეროვანი შეიძლება იყოს, დაწყებული თეთრიდან დამთავრებული მუქყავისფრამდე, შეიძლება იყოს მონოქრომული ან სხვადასხვა ფერის ყვავილები და რაც მთავარია, როდესაც ყვავილი იშლება, თავიდან არის ხოლმე რაღაც ბაცი ფერის, ხოლო 2-3 დღის შემდეგ იზრდება როგორც სომებში, ასევე იძენს სიმკვეთრესაც კი. ვანდას, როგორც ყველა ორქიდეას, უყვარს სინათლე, მაგრამ ამბობენ, რომ ვანდას ყველაზე მეტად უყვარს სინათლე და ამიტომ ცდილობენ, რომ მოათავსონ რაც შეიძლება განათებულ ადგილზე, ისე რომ არ ხვდებოდეს პირდაპირ მზის სხივები, რადგან ამ შემთხვევაში შეიძლება საკმაოდ მოკლე დროში დაიწვას. ვანდას სჭირდება მინიმუმ 15 საათი დღის სინათლე და განათების სიძლიერეზეა დამოკიდებული, თუ როგორ ყვავილობას მოგცემს ვანდა. მაგრამ მიუხედავად სახეობისა და ჯიშისა, ასე რომ ვთქვათ, მაინც თითოეული მცენარე არის ინდივიდუალური და ორქიდეომანებისაგან საჭიროებს გარკვეულ დაკვირვებას და შესწავლას. მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ვანდა სჭირდება სინათლე და პლუს ამას არიტანს ადგილიდან ადგილზე გადაადგილებას. თუ მოუძებნეთ განათებული ადგილი ხომ კარგი, თუ არა და მოგვიწევს ხელოვნური განათების დამატება. და მინდა გითხრათ, რომ ხელოვნური განათების დამატება მოგვიწევს აუცილებლად განსაკუთრებით ზამთრის სეზონზე. გადავიდეთ ტემპერატურაზე.
ორქიდეა ვანდა სითბოს მოყვარული მცენარეა და მასაც აქვს, რა თქმა უნდა, თავისი მოთხოვნები. ზაფხულში პლუს 20, 28 გრადუსი, დღისით ღამით 18 გრადუსამდე შეიძლება დაეცეს ტემპერატურა. ზამთარში პლუს 20, 22 გრადუსი, ღამით პლუს 14 გრადუსამდე შეიძლება დაეცეს ტემპერატურა. თუ ავიღებთ დიაპაზონს უკიდურეს მინიმუმს და უკიდურეს მაქსიმუმს, ეს არის პლუს 10 და პლუს 48 გრადუსი, მაგრამ ამ შემთხვევაში არავითარი გარანტია არ გვაქვს იმისა, რომ ჩვენი მცენარე გადარჩება. ვანდა ძალიან პრეტენზიულია ჰაერის ხარისხის მიმართ. მას სჭირდება მაღალი ტენიანობა, დაახლოებით 80%, მაგრამ შესაძლებელია უფრო დაბალი ტენიანობის პირობებშიც ვამყოფოთ და ამ შემთხვევაში კრიტიკული ზღვარი ალბათ ჯობია, რომ ავიღოთ 50%. ასევე ვანდასათვის მნიშვნელოვანია ჰაერი კარგად ნიავდებოდეს, მაგრამ აქ არ არის საუბარი ორპირზე. მის ფესვთა სისტემას და მის ფოთლებს სჭირდებათ ჰაერის ნაკადები იმისათვის, რომ კარგად იარსებოს. თუ ეს პირობები არ გვექნება, მაშინ ვერ ვიტყვით, რომ ვანდას ფოთლების განვითარებას ექნება კარგი დინამიკა, შეიძლება ფოთლები გაუფუჭდეს. რაც შეეხება ფესვებს, ფესვების შემთხვევაში გაფუჭების ძირითადი მიზეზები არის ხოლმე ტრავმა. საკმაოდ ძლიერი ფესვთა სისტემა აქვს და მხოლოდ ტრავმით თუ შეიძლება ან რაიმე დაავადებით ფესვებს მივაყენოთ ზიანი. და ჩემო მეგობრებო, ვანდა სჭირდება ხშირი მორწყვა, ნუ მორწყვა პირობითი ნათქვამია, შესხურება ფოთლებსა და ფესვებზე, და პლუს ამას უნდა ვეცადოთ, რომ წყალი არ მოხვდეს ფოთლის უბეებში. როდესაც ფესვებს ხვდება წყალი, ფესვები ისრუტავენ და მათი ფერი იცვლება და ხდება მუქი მწვანე. სხვადასხვა მეთოდები არსებობს ვანდის მორწყვის, ამას შემდეგ უკვე კადრში აგიხსნით. რაც შეეხება ამ სლაიდშოუს, უკვე დასასრულს მივახლოვ და არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ არხი, რადგან ჩვენ ეხლა ვსწავლობთ ვანდასთან ურთიერთობას და წინ ბევრი საინტერესო მოულოდნელობა გვეწევა. მას ასე დროა გადავიდეთ რამოდენიმე პრაქტიკულ რჩევაზე. როგორ ჯობია მოიქცეთ, თუ თქვენთან მოხდა ორქიდეა ვანდა. ეს არის ის მანევრები, ესე რომ ვთქვათ, ის მოქმედებები, რომელიც ჩავატარე და რა კიდევ ვწმუნდი, რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა, მეც მინდა გაგიზიაროთ თქვენ. ანუ, როდესაც ეს მშვენება შევიძინე, ჰქონდა ერთი გაშლილი კოკორი, აი ეს ყვავილი, ერთი სამწუხარო ტრანსპორტირების დროს მოძრა, დანარჩენი იყო გაუშლელი კოკრები და აგერ უკვე ბატონო ერთი თვეა, ჩემთან ეს ორქიდე არის, გაიშალა, გავამაზდა და თუ ვენდობით აღწერილობას, ეს არის ორქიდეა ქამელეონი, ულამაზესი ყვითელი შეფერილობის ყვავილით და თან ჭორფლობით. მაშასე, როგორ ვიქცევით, თუ ჩვენთან მოხდება ორქიდეა ვანდა? როგორც წესი, ორქიდეას ფესვები არის განთავსებული აი ამ პატარა კონტეინერში, ეს არის აბსოლუტურად ასეთი გამჭვირვალე კონტეინერი და ფესვები არის რიგ შემთხვევაში გამოყოფილი აი ამ ნაპრალებიდან. მე გამიმართლა იმაში, რომ ისე იყო ჩასმული, რომ არ მომიწია დიდი წვალება და მარტივად ამოვიღე აი ამ ქოთნიდან, მაგრამ შეიძლება მეგობრებო მოხდეს ისე, რომ ვერ შეძლოთ გამოთავისუფლება ორქიდეის ფესვების, ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, რომ მაინდამაინც ნუ ვიძალადებთ, თუ ვერ გამოვათავისუფლეთ, დაე იყოს ამ კონტეინერში. და თან იცით რა არის, თუ თქვენ გადაწყვიტავთ, რომ ორქიდეა გქონდეთ ჰაერზე და არა ისე, როგორც მე მაქვს ჭურჭელში, მაშინ რა თქმა უნდა ამ კონტეინერის გამოთავისუფლებას აზრი არ აქვს. ჩემ შემთხვევაში პირველი მოქმედება, რაც გავაკეთე და რა კი გადაწყვეტილი მქონდა, რომ ორქიდეა გადამედო ჭურჭელში, შუშის გამჭვირვალე ჭურჭელში, მოვაშორე ეს კონტეინერი. მეორე ჩემი მოქმედება იყო ფოთლების გასუფთავება. ორქიდეას ზემოდანაც და ქვემოდანაც გამოუსუფთავე ფოთლები სტანდარტულად მომზადებული ქარვის მჟავის ხსნარით. ქარვის მჟავის ხსნარზე მე აქ არ გავჩერდები, დააკვირდი, ზედამარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ნაძახლის ნიშანი და ეს არის ლინკი და ასევე აღწერილობას დავდებ ვიდეოს ქვეშ. გავასუფთავე ეს ორქიდეა ორივე მხარეს ძალიან ნაზად და ფრთხილად, იმიტომ რომ მაინც არსებობს საფრთხე, რომ ფოთლები დაზიანდეს, თუმცა იმდენად მკვრივია ეს ფოთლები, რომ ძალიან უნდა მოიწადინოთ, რომ დაზიანდეს. და მესამე, რაც ასევე გავაკეთე ორქიდეას მოტანისთანავე, ეს
ის იყო ჭურჭელში გადატანა. მეგობრებო, თავიდანვე ჯობია გადავწყვიტოთ ჩვენი პირობებიდან გამომდინარე, როგორ განვანთავსებთ ორქიდეა ვანდას. ეხლა ეს არის დაახლოებით 3 ლიტრიანი შუშის გამჭრვალე ჭურჭელი, საკმაოდ დიდი დიამეტრის მქონე პირით. ორქიდეა ვანდას მოვლის 3 ხერხი არსებობს. ერთი არის ღია, აბსოლუტურად ღია, როდესაც ორქიდეა დაკიდებულია სივრცეში, აქტიურად აქვს შეხება, როგორც ფოთლებს ყვავილს, ასევე ფესვებს ჰაერის ნაკადებთან და ასე ხდება მისი მორწყვა და პატრონობა და მათ შორის კვებაც. მეორე მეთოდი არის ნახევრად დახურული მეთოდი. ეს არის აი, როდესაც ჩვენ ფალენოფსისები გვაქვს ხოლმე განთავსებული გრუნტში და ვანდაც დაახლოებით იმავე შემადგენლობის გრუნტში თავსდება, უბრალოდ როგორც წესი ქოთანი არის უფრო დაბალი. და მესამე ხერხი არის უკვე დახურული სისტემა, როდესაც ფესვებს არ აქვთ უშუალო შეხება ჰაერთან და აი ესე გაშუალებულად ფესვებსა და ჰაერს შორის არის რაღაც გარკვეული წინაღობა, როგორც წესი და აუცილებლად გამჭრვალე ჭურჭლის ფორმით. მე ავიღე ესეთი ქილა, ასე გადავწყვიტე, რომ მქონდა ქილაში, არის საკმაოდ დიდი 3 ლიტრიანი და რაც აუცილებელია, მეგობრებო, რატო ამახვილებ ამაზე ყურადღებას? შეძლების დაგვარეთ, უნდა კონდეს ჭურჭელს რაც შეიძლება დიდი პირი, იმიტომ რომ ფესვებს ჭირდებათ განიავება ინტენსიური და თუ თქვენ ხედავთ, ეს სცენარი არის დამაგრებული მართულით, რომ არ იყალყალოს, არ დაზიანდეს თვითონ სცენარი და რაც ყველაზე დიდი რისკია, არ დაზიანდეს ფესვები. ანუ თუ თქვენ გადაწყვიტავთ, რომ ვანდა აი ასეთ მდგომარეობაში კონდეთ, ეცადეთ, რომ ჭურჭელი იყოს რაც შეიძლება დიდი, მაქსიმალურად დიდი, რა თქმა უნდა ყვავილების პროპორციებიდან გამომდინარე, რომ მომავალში შესაძლებელი გახდეს ვანდას ფესვების კვება, მორწყვა, პლუს ამას ფართო პირი საშუალებას იძლევა, რომ განიავდეს და თუ ფესვებმა დაიწყეს ზრდა, რისი იმედიც მე მაქვს, მოხდეს შევსება ამ დიდი ჭურჭლის, იმიტომ რომ აქედან ამოღება და გადატანა არის საკმაოდ რთული პროცესი და მათ შორის ამ ჭურჭელში ჩადებაც არის რთული პროცესი. ჩადებისათვის აუცილებლად ირწყვება შესხურებით ფესვები და ფესვები ხდება დრეკადი. ისე ფესვი არის ძალიან უხეში და მყარი, ისევე როგორც ფოთოლი. ამიტომ მანამდე, ვიდრე ჭურჭელში ჩავდებთ, ვეცადოთ, რომ ფესვები დავნამოთ, რომ მიიღოს დრეკადობა. და ღია ჭურჭელი, უბრალოდ გამჭვალე ჭურჭელი არის საჭირო იმისათვის, რომ ვანდას ფესვებიც ასევე ღებულობენ ფოტოსინთეზში მონაწილეობას. რამოდენიმე სიტყვა ვანდას მორწყვაზე. ესეც ცალკე თემაა და საკმაოდ საინტერესო. მეგობრებო, ვანდა ირწყვება შესხურებით, უმეტეს შემთხვევაში შესხურებით, ან უწყობენ ხოლმე წვიმას, ტროპიკულ წვიმას, მაგრამ როდესაც აესე ბინაში კედელზეა დაკიდებული, ძალიან ძნელია ტროპიკული წვიმის მოწყობა, ესე ერთი. და მეორე, ძალიან ბევრი რეკომენდაცია ვნახე იმის შესახებ, რომ არ დაძრათო ეს მცენარე ადგილიდან, პრეტენზიულია და მაინდამაინც არ უყვარს თურმე. ამიტომ მე როდესაც აესე შევასხურებ აქ წყალს, ვცდილობ, რომ ფოთლის უპეებთან არ მოხვდეს, რადგან შესაძლებელია ამით გაუკეთოთ პროვოცირება ვანდის დაავადებებს და პლუს ამას ლპობას. ფესვებზეც უნდა შესხურდეს წყალი, რა თქმა უნდა. ჩემ შემთხვევაში, როგორც ყოველთვის, ვიყენე პულივიზატორს და ფრთხილად, ძალიან ფრთხილად, აი აქ ნაპრალში ესე შემაქვს და ვასხურებ ფესვებს ისე, რომ დავიცვა ყელი. ყოველ შემთხვევაში ვცდილობ, რომ აი აქ იყოს მშრალი. ფესვები წყალთან შეხებისას მწვანდება საკმაოდ მალე და თუ კარგად დალიეს წყალი, არის ხოლმე ძალიან მუქი მწვანე ფერის. ანუ ფესვებს ვასხურებ და პლუს ამას ძირში ვცდილობ, რომ აი ესე თუ ეხლა შესამჩნევი გახდება, აი ძალიან ცოტა წყალი ასხია და პლუს ამას არის რაღაც თეთრი. მე ჩავაგდე იმისათვის, რომ კონდეთ კვება, პასიური კვება, ესე რომ ვთქვათ, ნახევარი აბი, ნახშირი, და როდესაც წყალს ვასხურებ, ფესვები ითვისებენ იმ სასარგებლო ნივთიერებებს, რომელიც არის ნახშირში. ამ შემთხვევაში არის თეთრი ნახშირი, იმიტომ რომ მაინც მგონია, რომ შავი საკმაოდ ვიზუალურად გაუმართლებელი იქნებოდა და თეთრი ნახშირი ამბობენ, რომ უფრო სასარგებლოაო. თუმცა ეს არის თეთრი ნახშირის გამოყენების პირველი შემთხვევა.
ამ ხნის მანძილზე არ მიმიცია მცენარისათვის არავითარი კვება, სასუქები და ასე შემდეგ, თუ არ ჩავთვლით აი ამ ნახშირს, რომელსაც ეხება მხოლოდ ფესვის ძირი, რადგან ვანდა ყვავის. და ჩვენ ვიცით, რომ ყვავილობის დროს ორქიდეას მცენარეებს არ სჭირდებათ კვება, თუმცა რა კი გადის ადაპტაციას, კიდევ ერთხელ ალბათ გავუწმინდა ფოთლებს ქარვის მჟავის ხსნარით შემდეგ თვეში. მაგრამ ჩავიდინე ესეთი რაღაც. ვანდას მათ შორის სხვა ორქიდეებთან ერთად მოუწია ბორდოს ნარევით შეწამულა, იმიტომ რომ ყველა ჩემი ორქიდეა შევწამლე და ვანდასაც აი აქ ადგილზე რამოდენიმე ჯერ შევასხურო, იმიტომ რომ ძალიან მინდა რომ კარგად იყოს და არ დამიავადდეს ჩემი მშვენება ორქიდეების სხვადასხვა დაავადებებით. პლუს ამას მე ეხლა ვსწავლობ ვანდას მოვლას. ინტერნეტი რა თქმა უნდა სავსეა ინგლისურად, რუსულად და ყველა შესაძლო ენაზე მოვლის წესებითა და საშუალებებით, მაგრამ ვერც ერთ ენაზე ვერ ნახავთ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოვუაროთ ვანდას საქართველოს და კონკრეტულად თბილისის კლიმატური პირობების შემთხვევაში. ეს არის ჩემი პირველი მცდელობა და ამიტომაც ვცდილობ, რომ ყველაფერი გავაკეთო კარგად და ზომიერად და იმ შემთხვევაში გაგიზიაროთ ეს ინფორმაცია, თუ იქნება გადამოწმებული. საოცარი ყვავილები აქვს ჩემ ვანდას, უკვე გაყვავდნენ და ძალიან მინდა გაჩვენოთ რა ზომის არის აი ხელებთან შედარებით. როდესაც ვანდას ყვავილები იშლება, არის ძალიან პატარა და შემდეგ უკვე ზომაში იზრდებიან და თუ ყველაფერი კარგად იყო, საკმაოდ ესეთი კარგი გრძელვადიანი ყვავილობა უნდა მომცეს. ასე რომ ჩვენ ერთად გავიგებთ, როგორ მოსწონს თუ არ მოსწონს ჩემს ვანდას ჩემთან ყოფნა. თქვენ თავარია გამოიწერეთ ეს არხი, რომ იყოთ საქმის ყურში. დააკვირდით რა ფერია სიტყვა subscribe ქვედა მარჯვენა კუთხეში. თუ წითელია, მხოლოდ ერთხელ უნდა დაჭერა. მეგობრებო, გავედით ბოლოში და აქ მინდა ეს შესავალი ვიდეო ვანდას მოვლის შესახებ დავასრულო. რა თქმა უნდა, თქვენგან ველი გამოხმაურებას და გამოცდილების გაზიარებას მაინც მაქვს დიდი იმედი, რომ არსებობენ ადამიანები და ნამდვილად არსებობენ ასეთი ადამიანები, რომლებსაც უკვე ჰქონიათ ვანდასთან შეხება და რომელთაც აქვთ საკმაოდ კარგი გამოცდილება და მეც დიდი სიამოვნებით გავიზიარებ. მაშასაც ჩემო მეგობრებო, გაიცანით თქვენს წინაშია ვანდა ულამაზესი ყვითელი ჭორფლიანი ყვავილებით და ალბათ ამ ვანდას ქვია ქამელეონი. იმედია სასარგებლო იყო ეს ინფორმაცია თქვენთვის. შემომეხმიანეთ, რადგან ჩვენ ერთად უნდა გავხადოთ ეს სამყარო უფრო ლამაზი.